ლივერპულიდან დილაში გორის საფეხბურთო გუნდში ცვლილებებია. ცენტრალური მცველი ილორი და მარჯვენა მცველი თედო კიკაბიძე კლუბს შეუერთდნენ. როგორც სპორტული დირექტორი ამბობს, ახალი ფეხბურთელები გუნდს გააძლიერებენ და კიდევ უფრო მეტ წარმატებას მოუტანენ. ვანო ხორგუაშვილის თქმით, მოლაპარაკებები კიდევ რამდენიმე სპორტსმენთან მიმდინარეობს. ჩვენ დავემატეთ ილორი, ეს არის ცენტრალური მცველი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება, თამაშობდა ძალიან დიდ კლუბებში, მაგალითად როგორიც არის ლივერპული, ასტონ ვილა და ვფიქრობ ძალიან გაგვაძლიერებს. ასევე დავემატეთ მარჯვენა მცველი თედო კიკაბიძე, ესეც წლების განმავლობაში თამაშობდა წყალტუბოს სამგურალში და ეხლა იყო წასული მალტაზე და დაბრუნდა და ძალიან კარგია რომ შევთანხმდით და მოვიყვანეთ, დავემატეთ. კიდევ მიდის მოლაპარაკება ერთ ფეხბურთელთან და ვფიქრობ კარგად დასრულების შემთხვევაში ძალიან გაგვაძლიერებს.